საღამო მშვიდობის ძვირფას ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუწყებით 2302 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა შეადგენს 97,306 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 34,000 ლარს გადააჭარბა და ეს ორი თანხები ელოდებიან თავის ერთული მფლობელებს და ახლა კი დროა მე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და სანამ ჩამორდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშ ასე გამოჩნდა პირველი ბურთი, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 21. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი გათამაშება. ნახოთ რა იქნება შემდეგი. და მეორე რიცხვი არის 25. 21 და 25 ორი რიცხვი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. მესამე ბურთის ჯერია და მესამე რიცხვი არის 32. 21, 25 და 32. ვნახოთ რა იქნება მეოთხე რიცხვი. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე ციფრი არის 8. გადავიმეორებ 21, 25, 32, 8, მეხუთე ბურთის ჯერია, ვხედავ რომ მწვანეა მეხუთე ბურთი და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 24. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმათ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 21, შემდეგ 25, 32, 8 და 24. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გავუღიმოთ დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები მხოლოდ და მხოლოდ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ერთ ლარად. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 634-ს გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 307 ლარი. ველოცავთ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ხვალამდე.